ბორჯომის ბიუჯეტი უნდა იხარჯებოდეს ჯერ ქალაქის კეთილმოწყობილებაში. მეორე უნდა იხარჯებოდეს ვინც მინიმუმ აი ნულამდე რო გაჭირებულია. აი და არის იმათ უნდა ეხმარებოდეს ინფრასტრუქტურას. პირველ რიგში განათლება ჩემი აზრით. უფრო მეტი სკოლამდელი, სასკოლო. შემდეგ ჯანდაცვა. ინფრასტრუქტურას და ბაღებს და სკოლებს და განათლებას და სულ ყველაფერი ალბათ. სულ ყველაფერი. უნდა განათლებას თანაბრად ალბათ. კი, ჯანდაცვაზე თითქოს განათლებაზე შეიძლება რომ დაიხარჯოს. მედიკამენტებზე. ტურიზმი და ტურიზმით უნდა ვიცხოვროთ ბორჯომა. სხვა არაფერზე გამოსავალი წყარო აქ არ არის. ტურიზმით. ანუ ბიუჯეტის პრიორიტეტი უნდა იყოს ტურიზმის განვითარება. ტურიზმითა და ბორჯომის წყლით. ალბათ ჯანდაცვაზე, ინფრასტრუქტურაზე, მაღაზია ალბათ. რა საჭიროა ქალაქისთვის? ინვალიდების დასახმარებლად. ხალხისა, რომელიც ღარიბი არის და არ აქვს შესაძლებლობა. უნდა დაიხარჯოს ბორჯომელებისთვის და ხალხისთვის, გაჭირებული ხალხისთვის და ნაწილი ბორჯომს უნდა მოხმართეს, ქალაქს უნდა მოხმართეს. ანუ გალამაზების. გალამაზებისთვის და რა ვიცი, აი არის ახლა ზოგიერთ გზები დანგრეული, ზოგი კედლები ჩამოშლილი. წყალი პირველ რიგში და ახლა თვითონ ლიგნის დასახლება გარეუბანია საკურორტო ზონის და წყლის ბასეინური სისტემა უნდა მოწესრიგდეს. ხშირ შემთხვევაში წყალი მოდის ჩეჩქიანი ბატონო ჩემოსაჭმელი იმს გაკეთება იმის უარგისია და აი ამას უნდა მიექცეს სანიტარულ მდგომარეობას ყურადღებას სხვა საერთოს. ძირითადად ინფრასტრუქტურაზე, იმიტომ რომ ტურისტული ქალაქია და ტურისტს უფრო იზიდავს ვიზუალი, რა თქმა უნდა. ვიცი, მე ვფიქრობ, რომ უნდა დაიხარჯოს ინფრასტრუქტურაზე. კარგახანია ბორჯომში ისეთი არაფერი გაკეთებულა, რომ თვალშისაცემი იყოს.